საქართველოს პარაოლიმპიური კომიტეტის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს და ბოჩას ფედერაციის ორგანიზებით ბოჩაში საქართველოს პირველი ჩემპიონატი ჩატარდა. მასში მონაწილეობა პარასპორტსმენებმა თბილისის, გორის, ქუთაისის და ბაღდათის კლუბებიდან მიიღეს. ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზეს ქუთაისის ბოჩას კლუბის წევრებმა, რომლებმაც სამ სხვადასხვა კატეგორიაში 4 მედალი მოიპოვეს. გამარჯვებულებს დღეს ქალაქის მერი იოსებ ხახალეიშვილი შეხვდა და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. Ჩვენ თანაქალაქელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს შევხვდით, ახალგაზრდებს, რომლებიც საქართველოს ჩემპიონატის ბოჩაში გამარჯვებული გახლავან. Ეს ადამიანები გახლავან ჩვენ თანაქალაქელები და უკვე მეორე წელია ქუთაისის თვითმმართველობა აფინანსებს სპორტის ბოჩის სახეობის პოპულარიზაციას ჩვენს ქალაქში და ამ ასე ვთქვათ თანამშრომლობამ შედეგიც გამოიღო. მივლოცეთ დღეს მათი წარმატება. ეს სპორტის სახეობა გახლავთ, რომელიც კონკრეტულად ხელს უწყობს მათ ჩართულობას საზოგადოების ცხოვრებაში. ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ბოჩაში პირველად ისტორიაში, სადაც წარმატებით იასპარეზეს ქუთაისის ბოჩა სპორტული კლუბის წარმომადგენლებმა. Turnul chata da individualul format. Chest chata da şefădra municipalis Meriastan, şefutit Mers. Meria activul în cardam ceria, țuieni sportului clubis. Țuieni activul absolut şefunat însăt sivrce romelit. Chest asculubas misems nevis mer da interesabil şef bolis chest asculubas corne pirs. Activul acea erto sportul da asculubatul scoare băci. Decert categoria și poceşii, tbilisii, săcartos campionze avire. Pirlii adgilte ca acuțe săcartos campioni. Bedneri vara mici, da, mi-ari ești rom, muftane, kalak, armate, ba, ჩვენს კლუბს, kavahar, ჩვენი ხელმძღვანელი, bedneri vara, პირველი ადგილით, და სამომავლოდაც იმედია, პირველ პირველ წარმატებას მივახდოთ, როგორც ინდივიდუალურად, მე და ისევ გუნდში, გუნდურად.